ბატონო დიმიტრი, ხო ჩემო კარგო? მოგესალმებით, ბატონ ზურა, ბატონ მირატი. სანამ თქვენი ბოდიშვი, სანამ თქვენი ის იქნება, მე გადამჯდები, რომ არ შეუშალო ხალხს და მე ისევ დავიკავებ ჩემ ადგილს. ბატონო ირაკლი, ბატონ თამას, ბატონ გია, ბატონ გელა. მოგესალმებით, ბატონო და ქალბატონო პარლამენტის წევრებო, დიდი მადლობა რომ დღეს გვაქვს შესაძლებლობა წარმოადგინოთ ჩვენი სამინისტროს მიმდინარე პროექტები და ასევე ის დაგეგმილი ღონისძიებები, რომელიც გაგვაჩნია. მინდა, რომ გამოვიყენო ეს შესაძლებლობა, მით უმეტეს, რომ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, პირდაპირ ეთერში გადაიცემა ჩვენი სხდომა. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ჩემი პრეზენტაცია სადღაც 30 წუთიანია, თუმცა მე შევეცდები, რომ რაც შეიძლება მოკლედ მოგახსენოთ ყველა ის ქმედებები, რაც ჩვენ გვაქვს განხორციელებული და ასევე დაგეგმილი. ძირითადი პრინციპები, რომელიც წარმოდგენილი არის, ეს არის კერძო სექტორით განპირობებული ზრდა, თანაბარი შესაძლებლობები ბიზნესისათვის, ზრდის ხელშეწყობის სახელმწიფო საინვესტიციო პოლიტიკა, თავისუფალი კონკურენცია და რა თქმა უნდა ლიბერალური სავაჭრო პოლიტიკა. ამ მიმართულებით მე მინდა ვთქვა და თქვენ ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკა არის სინამდვილეში ძალიან მარტივი რაღაცა, ეს არის მოთხოვნის და მიწოდების თანაფარდობა და ამ მიმართულებით სახელმწიფომ უნდა იზრუნოს როგორც მოთხოვნის შექმნაზე, ასევე მოთხოვნის სტიმულირებაზე, ასევე მიწოდების სტიმულირებაზე და რა თქმა უნდა მოთხოვნების სტიმულირების ნაწილში მნიშვნელოვანია ის ბაზრები, რა ბაზრებზე შესაძლებლობა აქვთ ქართულ მეწარმეებს და სერვისის წარმოებლებს გასვლა. ამ მიმართულებით ყველაზე დიდი მიღწევა, რომელიც ჩვენ ხელისუფლებას გააჩნია, რა თქმა უნდა ეს არის ღრმა და მომცველი სავაჭრო არეალის შეთანხმება, რომელიც ევროკავშირთან მოეწერა და 2014 წლის 1 სექტემბერს შევიდა ძალაში. ამან მოგცა ჩვენ შესაძლებლობა რეალურად დამატებით 500 მილიონიანი სამომხმარებლო ბაზარი გახსნილიყო ჩვენ ქვეყანაში წარმოებული პროდუქციისათვის და სერვისებისათვის და რა თქმა უნდა ეს არის შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ ქვეყანაში მოვიზიდოთ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ესეთი კარგი შეთანხმება ევროპასთან. აქვე მინდა აღნიშნო, რომ 2012-2015 წლების განმავლობაში ექსპორტი, რომელიც ევროკავშირში შედიოდა, 84%-ით არის გაზრდილი, ხოლო ექსპორტის მთლიან წილში, ჩვენი ქვეყნის მთლიან წილში 15%-დან 30%-ამდე არის გაზრდილი. აქვე ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას მოგაწვდით. 2015 წლის 11 თვის განმავლობაში ევროკავშირში ექსპორტი გაიზარდა 6%-ით, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ძირითად სავაჭრო პარტნიორებთან, იმიტომ რომ მათ თითქმის ყველასთან იყო ვალუტის დევალვაცია, იყო ეკონომიკური კრიზისი, ჩვენი სავაჭრო ბრუნვა შემცირდა და ის, რომ ჩვენ ევროპასთან სავაჭრო ბრუნვა გაგვეზარდა და მათ შორის გაგვეზარდა ექსპორტის და იმპორტის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელი და ეს არის მაჩვენებელი იმისა, რომ რეალურად თანაფარდობა არის შეცვლილი. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი მეწარმეები საკმაოდ ნიჭიერები არიან, მათ საკმაოდ მალე აუღეს ამასალღო და თუ დსთ-ს ქვეყნების წილი იყო 31% და ევროპის ქვეყნების წილი იყო ნაკლები, დღეს ეს პროპორცია შეტრიალებულია, 6%-ით არის დაკლებული დსთ-ს წილი და პირიქით არის გაზრდილი ევროპის წილი ჩვენ მთლიან ბრუნვაში, რაც რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ბიზნესმენები რეალურად უკვე ყიდიან თავის მომსახურებას და პროდუქციას იმ ქვეყნებში, სადაც გადახდისუნარიანობა უფრო მაღალია და შესაბამისად ეს ყველაფერი ჩვენს ეკონომიკაზე მოქმედებს და ეს არის ის, რაზეც ჩვენ მუშაობდით. აქვე მინდა აღნიშნო სამომავლო გეგმები DCFTA-სთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს შედგენილი 2015-17 წლების სამოქმედო გეგმა, რომელშიც ჩართულია პრაქტიკულად ყველა უწყება. ეს გეგმები არის საკმაოდ დეტალურად გაწერილი და მნიშვნელოვანია, რომ აქ არის 13 წლიანი დაახლოების გეგმა, იმიტომ რომ ასოცირების შეთანხმება ითვალისწინებს არამარტო სავაჭრო ნაწილში დაახლოებას, არამედ ითვალისწინებს კანონმდებლობის ჰარმონიზაციას და პრემიერ-მინისტრის მეთაურობით არსებული კომისიაზე პრაქტიკულად ყოველკვარტალურად ჩვენ გვაქვს ანგარიშის წარდგინება, თუ როგორ მიმდინარეობს. პრეფერენციული რეჟიმების მუშაობა გრძელდება. ამ წუთში ჩვენ მუშაობთ ეფტასთან, ეს არის ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაცია, ეს არის შვეიცარია, ნორვეგია, ისლანდია და ლიხტენშტაინი და ვიმედოვნებთ, რომ ამ წელიწადში ჩვენ დავასრულებთ მათთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების გაფორმებას. აქვე მინდა აღნიშნო, რომ დღეს ჩვენ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება გაგოჩნია რუსეთთან და თურქეთთან, უბრალოდ გაგოჩნია დსთ-ს ქვეყნებთან და თურქეთთან და ჯამში დღეს სადღაც 800 მილიონიან სამომხმარებლო ბაზარზე შესაძლებელია, რომ ჩვენთან ნაწარმოები პროდუქცია და მომსახურება შევიდეს დამატებითი საბაჟო გადასახადების გარეშე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა აქვე უნდა გვახსოვდეს, რომ რა თქმა უნდა სტანდარტები იმ ქვეყნებისა არის დასაკმაყოფილებელი. 2015 წლის ადექტემბერს მე პირადად მოვაწერე ხელი
ჩინეთში თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე მოლაპარაკებების გახსნაზე. ჩინეთის მხარე არის ძალიან მოტივირებული. ჩვენ შევთანხმდით, რომ იანვარში პირველი რაუნდი პრაქტიკულად გაიხსნებოდა და ვიმედოვნებთ, რომ ერთ წელიწადში ჩვენ მოვახერხებთ აღნიშნული მოლაპარაკების დასრულებას, რაც ნიშნავს იმას, რომ დამატებით მილიარდნახევრიანი ბაზარი შეემატება უკვე ჩვენს პრეფერენციულ ხელშეკრულებებს, რაც ნიშნავს, რომ მსოფლიოს 1/3-დან ჩვენ ქვეყანას ექნება გაფორმებული თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები. თავისთავში კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის მოთხოვნის ნაწილი, რომელიც ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ის მიზიდულობის ძალა, რომელიც შესაძლებლობას იძლევა, რომ ჩვენ მოვიზიდოთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შექმნათ ახალი ცენტრები იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნიდან მოხდეს აქნაწარმოები, მომსახურების და სერვისების დისტრიბუცია. აქვე მოკლედ მოგახსენებთ, რომ არა მხოლოდ პოლიტიკის დონეზე და საერთაშორისო ხელშეკრულებების დონეზე ვმუშაობთ, არამედ კონკრეტულად ექსპორტის დახალისების დონეზე შეიქმნა სპეციალური ვებგვერდი, რომელიც Trade with Georgia, რომელიც ეხმარება ექსპორტიორებს იმისათვის, რომ მათ თავიანთი პროდუქცია საზღვარგარეთ გაიტანოს. ასევე ჩვენ შექმნით სპეციალური მენეჯერების კურსები, ექსპორტის სასერტიფიკატო მენეჯერის კურსები. ძალიან მნიშვნელოვანია ცოდნები, ელემენტარული პრაქტიკული ცოდნები, როგორ გაიტანო შენი საქონელი საზღვარგარეთ, და ამისათვის ჩვენ უნივერსიტეტებთან ერთად შექმნით აღნიშნული კურსები და საკმაოდ წარმატებულია. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საერთაშორისო გამოფენებში ვიღებთ მონაწილეობას და მხოლოდ საერთაშორისო გამოფენებიდან 40 მილიონის ღირებულების კონტრაქტები გაფორმდა მხოლოდ წლევანდელ წელს, რასაც რა თქმა უნდა მომავალში ჩვენ ასევე გავაგრძელებთ. ეხლა მინდა გადავიდე, მე ვისაუბრე თვითონ ეკონომიკის ძირითად ნაწილზე, მოთხოვნაზე, მიწოდებაზე, თუმცა ასევე მინდა მოგახსენოთ, რა ხდება ჩვენ კლიანში და პროდუქტში, თუ რა ტენდენციები გვაქვს. ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ უკვე იმ მოცემულობაზე, რაც ჩვენ მომავალში გველის წელს ჩვენ 2.8%-იან რეალურ კლიანში და პროდუქტის ზრდას ველოდებით. ეს იქნება 31.5 მილიარდი დოლარი. აქვე მინდა აღნიშნო, რომ გვაქვს ორნიშნა ზრდები, მაგალითად სამთომოპოვებელ მრეწველობაში, მშენებლობაში, კარგის დაგვაქვს საფინანსო საქმიანობაში, ასევე სასტუმროებში და რესტორნებში და კომუნალურ მომსახურებაში. მისასალმებელი რაც არის მისასალმებელი, რომ თვითონ მთლიანი შიდა პროდუქტი არის საკმაოდ დივერსიფიცირებული და თქვენ თუ შეხედავთ, პრაქტიკულად 20%-ზე მეტი წილი არაფერს არ უკავია, რაც ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკა არის საკმაოდ ჯანსაღი. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. მე ეს სლაიდი არის ძალიან მნიშვნელოვანი სლაიდი. ეს არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გაკეთებული პროგნოზის სლაიდი, რომელიც აჩვენებს, რომ შემდეგ წელს და იმის შემდეგ წელს საქართველოს აქვს ძალიან კარგი საპროგნოზო მაჩვენებლები. თქვენ თუ შეხედავთ შემდეგ წელს 3%-იანი რეალური ზრდა გვაქვს ჩვენზე მეტი აქვს ირგიზეთს და ლატვიას, თუმცა ამის შემდეგ 2017 წელს პრაქტიკულად ჩვენა გვაქვს მხოლოდ 5%-იანი ზრდა, არც ერთ ქვეყანას არ აქვს, და შესაბამისად ჩვენ რეგიონში ვიქნებით, ასე ვთქვათ, ჩემპიონები, რომლებსაც ყველაზე მეტი ზრდა გვექნება. რამოდენიმე მნიშვნელოვანი ციფრზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება. კერძო სექტორში ბრუნვა არის გაზრდილი 13.9%-ით 9 თვეში, ეს არის 27.8 მილიარდი ლარი. გამოშვება ასევე გაზრდილია 14.9%-ით, ეს არის 19.7 მილიარდი ლარი, და ხელფასების ზრდა გვაქვს ასევე 961 ლარამდე არის გაზრდილი 8.3%-ით, და ასევე გაზრდილი გვაქვს დასაქმება, თუმცა დასაქმებაზე მოგვიანებით მოგახსენებთ. აქ მნიშვნელოვანია ხელფასების ნაწილი და ამაზე მინდა შევჩერდე. თქვენ იცით, რომ ხელფასებთან მიმართებაში ჩვენთან ყოველთვის არის საუბარი ინფლაციურ მაჩვენებელსა და ხელფას შორის, ანუ რამდენად წვიდვალ ურანიანია ხელფასი, რომელიც ჩვენ მოგეცით, იმასთან მიმართებით, რაც იყო შარშან. მინდა მოგახსენოთ, რომ ინფლაციის ნაწილში ჩვენ გაცილებით ნაკლები გვაქვს ინფლაცია, ვიდრე იყო ხელფასის მატება. აქვე მინდა მოგახსენოთ, რომ 2012 წლიდან მოყოლებული პრაქტიკულად 2.7%-ით არის უმუშევრობა შემცირებული. მინდა მოგახსენოთ და აღვნიშნო, რომ მეთოდოლოგია არის იგივე. ჩვენ ხანდახან გვეუბნებიან ჩვენი ოპონენტები, რომ აი თქვენ მეთოდოლოგია არაფერი არ შეგვიცვლია, ზუსტად იგივე მეთოდოლოგია, რომელი მეთოდოლოგიაც მუშაობდა. აქედან გამომდინარე, აქ ციფრებს, რასაც თქვენ ხედავთ, არის რეალური ციფრები. რეალურად მეთოდოლოგიის ნაწილში უბრალოდ დარდება კვარტალი კვარტალთან, იმიტომ რომ სინუსოიდა მუდმივად, თუმცა აბსოლუტურ მაჩვენებელშიც მთლიანად დასაქმებულთა რაოდენობაც გაზრდილი არის, და 2015 წელს ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო შემცირდება უმუშევრობის დონე და ჩამოვა სადღაც 12%-ის ქვევით. აქვე, როგორც აღნიშნე, გაზრდილი არის საშუალო ხელფასი, რაც ასევე დადებითის მანიშნებელია ეკონომიკაში.
და ეს არ არის ინფლაციური ნაწილი, ძალიან ასე ვთქვათ, ძალიან კვეთრად მინდა აღნიშნოთ კაფიოდ. დიახ, სტატისტიკის მეთოდოლოგია. დიახ, პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე მინდა მოგახსენოთ, მე მოგახსენეთ, რომ ის ასე ვთქვათ, მიზიდულობის ძალა და ცენტრი, რომელიც დღეს ჩვენ ქვეყანაში იქნება, რა თქმა უნდა, უნდა იყოს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობა და თუ ეს ჩვენ არ აგვაქვს, მაშინ ფუჭია ეს ყველაფერი. შარშან, ჩვენ უპრეცედენტოდ მაღალი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემოდინება ქონდა, ეს იყო 1,758 მილიონი დოლარი, რაც იყო 86%-იანი ზრდა მთლიანში და პროდუქტში ეს იყო 10%-ზე მეტი. მინდა აღნიშნო, რომ ეს არის ორჯერ უფრო მეტი, ვიდრე იყო 2012 წელს. წელს ჩვენ გვაქვს კლება, 9 თვეში ჩვენ გვაქვს 17%-იანი კლება, თუმცა ის 1,019 მილიონი, რომელიც ჩვენ გვაქვს დღესვე 9 თვის ანგარიში, უკვე მეტია 2012 წლის მთლიან ჯამურ მაჩვენებელზე. ამიტომ ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრია გასაკეთებელი, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ასევე ის, რომ ჩვენ 2014 წელს ძალიან ბევრი დიდი პროექტი დავხურეთ, მათ შორის ეს იყო ჩინური ინვესტიციები ოლიმპიურ ქალაქში და ასე შემდეგ. სტრუქტურას ხედავთ, აქვე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წასახალისებლად რამოდენიმე კანონმდებლობაში შევიტანე ცვლილება და ასევე შემოვა პარლამენტში კიდე არაერთ კანონში შესატანი ცვლილებები, მათ შორის იყო თავისუფალი ტურისტული ზონების განვითარების ხელშეწყობის შესახებ კანონში, რომელიც გახდა ძალიან ნათელი, გახდა ძალიან გამჭვირვალე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმ მიმართულებას, რასაც ქვია ტურიზმი, აქ ჩვენ მეტის და მეტი ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობა გვექნება. რამოდენიმე პროექტია გამოტანილი, რომელსაც წელს მოეწერა ხელი, მაგალითად ეს არის ელბიტ საიკლონი, ეს არის 85 მილიონიანი პროექტი, მნიშვნელოვანი რატოა, იმიტომ რომ წარმოების პროდუქცია, რომელიც ამ ქარხანამ უნდა აწარმოოს, უნდა მიეწოდოს ისეთ კომპანიებს, როგორც არის ბოინგი, აერბასი და ბომბარდირი. ასევე არ შემიძლია, არ აღნიშნო და ბატონი კახი შემდგომში ამას აუცილებლად აღნიშნავს, იგივე ნესკრახესი, რომელიც არის 1 მილიარდიანი ინვესტიცია და მრავალი სხვა. ტურიზმის განვითარებაზე მინდა მოგახსენოთ, თქვენ ყველას ძალიან კარგად მოგახსენებათ, რომ ექსპორტის ყველაზე კარგი ექსპორტი არის ტურიზმი. ეს არის ექსპორტი, რომელიც თავისი ფეხით მოდის. ახლა ჩვენ ძალიან კარგი მაჩვენებლები გვაქვს. 2014 წელს ჩვენ 1,800 მილიონი ქონდა ჩვენს მიმდინარე ანგარიში შემოსულობები ტურიზმიდან და სადღაც 64 მილიონით იყო ზრდა. ამ ცხრილში არ არის გამოტანილი, თუმცა მე დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ 27 რიცხვის მდგომარეობით ჩვენ 5,778,000 საერთაშორისო ვიზიტორი ყავდა, რაც უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელია და ეს არის სამჯერ უფრო მეტი ვიდრე ეს იყო 2012 წელს. ძალიან კარგი ზრდა გვაქვს, 6%-ია მთლიანში და პროდუქტში. დასაქმების ნაწილი საკმაოდ მნიშვნელოვანია, 11%-ია მთლიან დასაქმებაში, როგორც გითხარით, სადღაც 1,800 მილიონი შემოაგდა. ეს არის ჩვენი ექსპორტის 59%. ამ მიმართულებით ძალიან გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობები გვაქვს განხორციელებული და განსახორციელებელი და ამის შესახებ მინდა მოკლედ მოგახსენოთ. მხოლოდ წლევანდელი წლის მანძილზე ჩვენ 26 მილიონი ლარი დავხარჯეთ ქვეყნის პრომოციაზე, რაც იყო მიზანმიმართულ ბაზრებზე და შედეგი სახეზია. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ამ მიმართულებით ჩვენ ვაგრძელებთ ძალიან მნიშვნელოვან ინვესტიციებს მთის ინფრასტრუქტურის მიმართულებით, რომელიც რა თქმა უნდა აისახოს ამაზე ყველაფერზე. შემუშავდა ტურიზმის განვითარების სტრატეგია, რომელიც პრინციპულად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მან გასაზღვრა ძირითადი ციფრები, მათ შორის ის, რომ თუ დღეს ტურიზმის სფეროში დასაქმება არის 180,000, ჩვენ გვინდა, რომ 2025 წლისთვის ტურიზმის სფეროში 313,000 ადამიანი იყოს დასაქმებული. თუ დღეს შემოსავლები არის 1,800 მილიონი, ჩვენ გვინდა, რომ 5,500 მილიონზე ავიდეს. სტრატეგიაში განისაზღვრა 8 სტრატეგიული მიმართულება, 50 პრიორიტეტული აქტივობა და 110 გასატარებელი ღონისძიება. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ტურიზმი ინფრასტრუქტურის გარეშე ვერაფერი ვერ იქნება და მინდა მოგახსენოთ, რომ მხოლოდ 2015 წელს გაიხსნა სადღაც 53 ობიექტზე მეტი და აქ არის ჩამოთვლილი ბრენდები, ეს იყო 5,084 საწოლი, ხოლო 2016
2016-2017 წლებში გაიხსნება დამატებით კიდე 40-ზე მეტი განთავსების ობიექტი და ეს არის ასევე 5000 საწოლი. აქვე მინდა აღნიშნო კვლევა, რომელიც ჩაატარა Eastern Young-მა, რომელმაც ნათლათა ჩვენო რომ ჩვენი მთის პოტენციალი არის ძალიან მაღალი. დღეს მთა ჩვენთან აგენერირებს $50 მილიონს და რეალურად შეუძლია დააგენერიროს $300 მილიონი. ვიზიტორების რაოდენობა იგივე გუდაურში არის საკმაოდ გაზრდილი, განთავსების ობიექტები ასევე გაზრდილია. ჩვენ 48 მილიონი ლარის პროექტები განვახორციელეთ როგორც გუდაურში, ისე ბაკურიანში და მიმდინარეობს თეთრუნზე ძალიან აქტიური მუშაობა. მოხდა ხელოვნური გათვალიერების სისტემის დამონტაჟება, რომელმაც რეალურად გაახანგძლივა ზამთრის სეზონი და შესაბამისად მისცა ამ ადამიანებს ინვესტიციების ნაწილში უფრო მეტი ინვესტიციების ჩადება. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ მხოლოდ ერთ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებას. ჩვენ პირველად ჩავატარებთ გვინის ტურიზმის პირველ გლობალურ კონფერენციას მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან ერთად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, პირველად ტარდება მსოფლიოში და ატარებს ყველაზე კომპეტენტური და ყველაზე წონიანი ორგანიზაცია. ეს არის გაეროს შვილობილი ორგანიზაცია, რომელიც ზედამხედველობს ტურიზმს და რეალურად ეს ჩატარდება საქართველოში, რაც რა თქმა უნდა გაზრდის ჩვენ ცნობადობას. აქვე მინდა აღნიშნო რა თქმა უნდა, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, მინდა აღნიშნო, რომ ტურიზმი ვერ განვითარდება, თუ ჩვენ არ გვექნება პირდაპირი ფრენები და პირდაპირი ფრენების ნაწილში ჩვენ 12 ახალი ავიაკომპანია დავიმატეთ ამ ბოლო პერიოდში. ეს არის Air Arabia, Atlasjet-ი, Air Cairo, Aeroflot-ი და ასე შემდეგ. არის ჩამოთვლილი ასევე 29 ახალი მიმართულება დავიმატეთ, რაც პრინციპულად მნიშვნელოვანია და თქვენ შემდეგ სლაიდზე უკვე ნახავთ, თუ რამხელაც წეწილი აქვს უკვე ჰაერით შემოყვანილ მგზავრებს. რეალურად 2012 წელს, როგორც ხედავთ, ეს 2011 წელს ეს იყო 1.1 მილიონი და ჩვენ წელს გავალთ უკვე 2.1 მილიონი საერთაშორისო მგზავრზე, რომელიც შემოფრინდება ჩვენს ქვეყანაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მისასალმებელია. ზუსტად ერთი სიტყვით კიდე დაუბრუნდები ტურისტთან მიმართებაში, თქვენო ჩვენი ტურიზმის სტრუქტურა ნახოთ, იქ ნახოთ, რომ დღეს ჩვენთან საერთაშორისო ვიზიტორები შემოდიან ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან და პრინციპულად მნიშვნელოვანია პირდაპირი კავშირების განვითარება საჰაეროსი, რომ არა მარტო ხმელეთით შემოსვლელი ტურისტები მოვიზიდოთ, არამედ საჰაეროთი და შესაბამისად ჩვენ ამ მიმართულებით ვაგრძელებთ ძალიან აქტიურად მუშაობას. აბრეშუმის გზის ეკონომიკური სარტყელი არის ალბათ ის პერსპექტივა, რომელიც ჩვენ ქვეყანას გააჩნია და საიდანაც ჩვენ როგორც ინვესტიციები უნდა მოვიზიდოთ, ასევე უნდა გავზარდოთ ჩვენი ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალი და მიმართულება. ამ მიმართულებით 9 მარტს 2015 წლის ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა ჩინეთში ყოფნის დროს მოაწერა აბრეშუმის გზის ეკონომიკური სარტყლის განვითარების თანამშრომლობის შესახებ შეთანხმებას ხელი. ამან ჩვენ გაგვიხსნა შესაძლებლობა 40 მილიარდიან ფონდზე წვდომისა და შესაბამისად დღეს ის საინვესტიციო თუ ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში შეიძლება გაგვაჩნდეს, მათ შორის შეგვიძლია რომ წარმოადგინოთ აღნიშნულ ფონდში. მინდა აღნიშნო, რომ არა მარტო თეორიული, არამედ პრაქტიკული ნაბიჯები არის გადადგმული აბრეშუმის გზის რეალურად იმპლემენტირებისათვის. ჩვენ რამოდენიმე მატარებელი ჩამოვიყვანეთ საქართველოს რკინიგზის და დანარჩენი ქვეყნების რკინიგზების დამსახურებით ჩინეთიდან და ჩინეთის გავლით საქართველოში და საქართველოს გავლით კიდევ ევროპაში, რამაც აჩვენა, რომ რეალურად ეს გზა, რომელიც ჩინეთიდან საქართველომდე შეიძლება დაიფაროს, არის 7-9 დღე, რაც რეალურად ბიზნესმენებს უზოგავთ როგორც საბრუნავ კაპიტალს, ასევე დროს, ასევე დანახარჯებს და არის ძალიან მიმზიდველი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ აბრეშუმის გზის ფორუმი ჩავატარეთ ჩვენ ოქტომბერში და ეს ფორუმი იქნება, ასე ვთქვათ, მუდმივი და მუდმივად გვექნება ჩვენ ამ ფორუმზე შეკრების შესაძლებლობა და მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული თუ მიმდინარე საქმიანობის წარმოება. შემდეგი ნაწილი არის, რა თქმა უნდა, სატრანსპორტო და ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის განვითარება. აქ მნიშვნელოვანი არის თვითონ რკინიგზის განვითარება და რკინიგზაში თქვენ მოგეხსენებათ, რომ რკინიგზა დღეს მოდერნიზაციას, რომელსაც ახორციელებს და გააგრძელებს, ამ მიმართულებით მისი განტარუნარიანობა 50%-ით გაიზრდება, ხოლო სიჩქარე გატარების ორჯერ გაიზრდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ბაქო-თბილისი-ყარსის მიმართულებით პრაქტიკულად ქართულ მხარეს დასრულებულია ყველაფერი და მიმდინარეობს ახლა თვითონ სადგურის, ასე ვთქვათ,
აღჭურვა ანაკლიის ღმაწყლოვან პორტზე ახალი წლების მერე გამოვაცხადებთ უკვე ვინ იქნება გამარჯვებული და როგორ წავალთ და როგორ გამოვითარებთ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი რომელმაც უნდა შეცვალოს ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ ლენდსკეიპი თბილისის აეროპორტთან მიმართებაში ასევე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. წინა ხელისუფლების დროს იყო გაფორმებული ხელშეკრულება, რომელიც 2027 წლამდე უგრძელებდა ტავ-ჯორჯიას ოპერირების შესაძლებლობას. ჩვენ მოახერხეთ ის, რომ ეს ხელშეკრულება, ასე ვთქვათ, გახდა დროში ლიმიტირებული. ეს არის უკვე 2027 წლამდე ხელშეკრულება და მადლობა მინდა გადაუხადო მათ შორის ტავს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში კონსტრუქციულად გვემუშავნენ და ისინი განახორციელებენ. უკვე ნოტამები დაგზავნილია, დაწყებული მარტის ბოლოდან, დამთავრებული სექტემბრის შუა რიცხვებამდე გააკეთებენ ახალ ასაფრენ და ასაფრენ ზოლს, ანუ გადააგებენ არსებულ ზოლს უკვე სტანდარტებით, რომელიც 25 წელი იმუშავებს და ასევე დაამატებენ ახალ ტერმინალს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, არის იმისათვის, რომ მეწარმეობას ხელი შეუწყოთ, შევქმნათ ახალი სამუშაო ადგილები და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტროს გააჩნია გარკვეული ინსტრუმენტები, რომელზეც მე მინდა ახლა ასევე ძალიან სწრაფად და ძალიან მოკლედ მოგახსენოთ. ეს არის ფინანსებზე წვდომა, ეს არის მცირე და საშუალო სექტორის მხარდაჭერა, ეს არის ინოვაციები და ტექნოლოგიები, ეს არის რეგიონალური განვითარება, ექსპორტის დახალისება, საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობა, პრივატიზაცია და ახალი ინდუსტრიების განვითარება. აქ ალბათ აწარმოეს საქართველოში პროექტი, რომელიც ყველას მოგეხსენებათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია. შედეგებზე გადავიდეთ. აწარმოეს საქართველოში დღეის მდგომარეობით პროექტში 119 ასე ვთქვათ ბენეფიციარია. ინვესტიციების რაოდენობა, ეს არის 360 მილიონი. სესხები, რომელიც კომერციულ ბანკებს აქვთ გაცემული, არის 253 მილიონი. გადაცემული ქონება არის 59 და შემდეგი 3 წლის განმავლობაში ეს პროექტები შექმნიან 6800-ზე მეტ სამუშაო ადგილს. აქ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ყოველდღიურად ვსწავლობთ საუკეთესო მაგალითებს მსოფლიოში, თუ როგორ ხდება წახალისება კერძო სექტორის და მინდა აღნიშნო, რომ ერთ-ერთი წარმატებული პროექტია. პროექტი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ დღეს საქართველოში, არის ერთ-ერთი წარმატებული პროექტი და ჩვენ რომ ვნახულობთ სტატისტიკას, თუ აი რა სტატისტიკა, იგივე სხვა ქვეყნებში, სადაც ანალოგიური პროექტებია, ნამდვილად შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ არის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, სწორი მიმართულებით წასული და ჩვენ ამ მიმართულებით კიდე ძალიან ბევრს გავაკეთებთ. აქ არის ახალი მიმართულებები, რომელსაც მერე ვიტყვი, თუმცა ერთი კომპონენტი სულ მოკლედ ვიტყვი. ბატონი ოთარი უკვე თავის პრეზენტაციაში მოგახსენებთ თავის ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტებს, როგორ უწყობს სოფლის მეურნეობის ნაწილში ხელს, თუმცა მიკრომეწარმეობა ძალიან მნიშვნელოვანია. ამ მიმართულებით ჩვენ 3118 ადამიანი გადავამზადე, 12700 ადამიანმა გააკეთა განაცხადი. ეს არის თანხრედითი გრანტები, როდესაც 5000-დან 15000-ამდე შესაძლებელია, რომ გასცეთ თქვენ, ასე გავცეთ ჩვენ გრანტი. პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ამ კომპონენტის ფარგლებში ჩვენ ადამიანებს რეალურად ვასწავლით მეწარმეობას და რეალურად ვასწავლით, თუ როგორ განავითარონ მათ თავიანთი ბიზნესი. მე პირადად მქონდა ამ ადამიანებთან შეხვედრა. თქვენ ალბათ იფიქრებთ, რომ ისი გაკეთება შეიძლება 5000 ლარით, მაგრამ მერწმუნეთ, მე იმდენი რაღაცა ვნახე 5000 ლარით გაკეთებული, დაწყებული მარტივი სამკერვალო საამქროდან, დამთავრებული სატიხრო საამქროთირო, არ ვიცი, ძალიან კარგი და წარმატებული პროექტია. ახლა ჩვენ ველოდებით, რომ საშუალოდ სადღაც 5000 სამუშაო ადგილს შევქმნით. ორი ახალი კომპონენტი დავამატეთ. ეს არის სასტუმროების ინდუსტრიის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობის პროგრამა და კინოწარმოების ხელშეწყობა. აქ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კულტურის სამინისტროს, მათთან ერთად არის კინოწარმოების ხელშეწყობა გაკეთებული. საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკები გვაქვს გადმოღებული. რეალურად ერთი სექტორის და მეორე სექტორიც ახერხებს იმას, რომ ქმნის რაც შეიძლება მეტ სამუშაო ადგილს, იმიტომ რომ ორივე არის სერვისის მიმართულება და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ სერვის მიმართულებაში იქმნება ყველაზე მეტი სამუშაო ადგილები. ეს არის ჩვენი გეგმები ამ მიმართულებით და კიდე დაგვემატება გეგმები, როგორ შეუწყოთ და წავახალისოთ კერძო სექტორი. მე ვიცი, რომ ბატონი ნოდარ ხადური გვეტყვის გადასახადების ნაწილში ძალიან კარგ სიახლეებს, ამიტომ კიდე უფრო კარგი ამბები გვექნება. ინოვაციების მიმართულება იყო მივიწყებული ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ აქ ძალიან კარგი წამოწყება გვაქვს, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვნად აისახა. გავხსენით, 5 სამრეწველო ლაბორატორია და 2 ინოვაციური ლაბორატორია. რეალურად ეს არის ადგილი, სადაც სტუდენტები, ბავშვები ახერხებენ
თავიანთი იდეების ნივთებში გარდაქმნას დაწყებული არქიტექტურიდან დამთავრებული მანქანათმშენებლობით და არ ვიცი შუაში კიდე განუსაზღვრელია სპექტრი, მათ შორის ჩვენ ერთ-ერთი ლაბორატორია გავხსენით სამხატვრო აკადემიაში, რომელიც დიზაინერებს აძლევს ამის შესაძლებლობას, რაც ამ ადამიანებს აძლევთ უნარებს, რომ რაც შეიძლება მალე მოახდინონ მათი პროდუქტის თუ იდეის კომერციალიზაცია, რაც რა თქმა უნდა ძალიან მისასალმებელია. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ასევე ინოვაციების კუთხით და კომუნიკაციების კუთხით კეთდება, ეს არის რა თქმა უნდა ინტერნეტიზაციის პროექტი. ჩვენ შევიყვანთ, ან ჩვენი დახმარებით კერძო სექტორი შეიყვანს ძირითად ინფრასტრუქტურას, ინტერნეტის ინფრასტრუქტურას პრაქტიკულად ყველა დასახლებულ პუნქტში, სადაც 200-ზე მეტი მოსახლე ცხოვრობს და 2000-მდე დაშვების, ღია დაშვების პუნქტი გაკეთდება. მოკლედ მოგახსენებთ ასევე ინოვაციური იდეების და დაფინანსების თანხმედრითი გრანტების შესახებ. ჩვენ ეს პროგრამა შარშან გაუშვით, აქ პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო გამჭვირვალობა და ამიტომ მსოფლიო ბანკს ავაყვანინეთ საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც აფასებდნენ პროექტებს. 130 პროექტიდან 17 პროექტი შეირჩა, რომელიც რეალურად ინოვაციური იყო და დაფინანსდა 50,000 ლარის ფარგლებში. ეს თანხმედრითი გრანტი, ანუ ფულს ჩვენ ამაში უკან არ ვითხოვთ და რეალურად 17-ივე არის ძალიან წარმატებული. 17-ივე პროექტი იმდენად წარმატებულია, რომ სოფლიო ბანკი დღეს გვთავაზობს, რომ აღნიშნული ბიუჯეტი გავაათმაგოთ. ანუ რაც ქონდა, ის გავაათმაგოთ, იმდენად ასე ვთქვათ, სწორი მიმართულებით წავიდა. ინდუსტრიული პროექტებიზე მინდა ერთი სიტყვით გითხრა და პრინციპში უკვე ძალიან მალე დავამთავრებ. თქვენ რომ გადახედოთ წარმატებულ ქვეყნებს ბოლო 50 წლის განმავლობაში, თქვენ ვერ მონახავთ ვერცერთ ქვეყანას, ვისაც ინდუსტრიული პოლიტიკა არ ქონდა ამა თუ იმ სახით. ჩვენ ქვეყანას ინდუსტრიული პოლიტიკა არ ქონდა, ეს არის მხოლოდ ჩანასახი დღეს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. თუმცა ამ მიმართულებით ჩვენ ვცდილობთ ინდუსტრიის განვითარებაში აღმოვაჩინოთ ის დაბრკოლებები, რომელიც შეიძლება კერძო სექტორს ქონდეს და მერე მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ეს დაბრკოლებები რაღაცნაირად მოხსნათ. ანუ ნახულობთ რესურსადაც არის, მერე ნახულობთ, რომ ვკითხულობთ, რატო არ განვითარდა აქ ინდუსტრია. იმიტომ რომ თვითღირებულება არ გამოდის ისეთი, რომ კონკურენტული იყოს ღია ბაზრის პრინციპებზე, თუ რაღაცა სხვა დაბრკოლებებია და რეალურად მიყვები. ჩვენ აღმოვაჩინეთ არაერთი მიმართულება, რომელშიც ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ღია ბაზრის პირობებში აბსოლუტურად კონკურენტუნარიანები და ამ მიმართულებას ჩვენ ვავითარებთ საკმაოდ აქტიურად. მინდა ასევე მოგახსენოთ, რომ წელს ჩვენ ავიღეთ საავტომობილო წარმოების განვითარების ხელშეწყობის მიმართულებით ვინკოდის გამოშვების შესაძლებლობა. აქამდე საქართველოში თქვენ ავტომობილს ვერ აწარმოებდით და მას საერთაშორისო ბაზარზე ვერ გაიყვანდით და ეხლა თქვენ ამის შესაძლებლობა გაქვთ. პრივატიზების ნაწილს მინდა ასევე ძალიან სწრაფად შევეხო და უბრალოდ ჯერ ინვენტარიზაციის ნაწილს შევეხო. ჩვენ 2015 წლის ჯერ კიდევ 2013-ში დავიწყეთ საპილოტო პროგრამა თბილისში სახელმწიფო ქონების ინვენტარიზაციის და სადღაც 700 ჰექტრამდე დაურეგისტრირებელი მიწა აღმოვაჩინეთ, ხოლო 2015 წლის დასაწყისში ჩვენ დავიწყეთ უკვე ინვენტარიზაციის პროექტი, ასე ვთქვათ, ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო ქონების ინვენტარიზაციის პროექტი და დღეისობით ჩვენ აღნუსხული გვაქვს 255,000 ჰექტარზე მეტი დაურეგისტრირებელი მიწები. რა თქმა უნდა, ეს არ არის ყველა სახელმწიფოსი, აქ რა თქმა უნდა არის კერძო სექტორის, მაგრამ ეს არის მიწა, რომელიც ჩვენ აღნუსხეთ და არ არის დარეგისტრირებული. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შემოვიტანეთ საჯარო რეესტრის შესახებ კანონში ცვლილებები. დღეს მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია მივადგე და დავარეგისტრიროთ ეს მიწები, თუმცა ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არ არის სწორი და ამიტომ მომავალში ჩვენ გვექნება კომიტეტებზე საჯარო რეესტრის კანონში შესატანი ცვლილებების განხორციელების შესაძლებლობა და იქ უფრო დეტალურად ავხსნით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ასევე პარლამენტში წარმოდგენილია კანონ პროექტი, რომელიც სადღაც 8000 ბენეფიციარს, ასე ვთქვათ, აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ეპატიოს მათ იჯარით აღებული მიწის ნაკვეთებზე, დარიცხული სასოფლო-სამეურნეულზე, დარიცხული იჯარის და მასზე დარიცხული პირგასამტეხლოები. ამასაც მოკლედ მოგახსენებთ, რატო გავაკეთეთ, იმიტომ რომ რეალურად მთელი ამ წლების განმავლობაში არ ხდებოდა ნორმალური აღრიცხვა, არ იყო რეალურად აღრიცხული ეს ხელშეკრულებები და როდესაც ჩვენ ამ ადამიანებთან მივედით, ეს ადამიანები მათ ამ ადამიანებმა თქვეს, რომ ჩვენ ვიხდიდით რაღაც მიწის გადასახადს და გვეგონა, რომ ეს იყო სულ რაც იყო. ამის შემდეგ ჩვენ მოვაწესრიგებთ და რეალურად ურთიერთობებში, სახელშეკრულებო ურთიერთობებში შემოვიყვანთ ამ ადამიანებს და თან რეალურად ვაპატიებთ ამას ყველაფერს. პრივატიზების ნაწილში 277 მილიონი ლარის პრივატიზაციის
ხორციზება მოვახდინეთ. წელს არ მოგატყილებთ ბატონ ნოდალი ცახარი და ტყუილს არ მოთქმევინებს 80 მილიონით დავიწყეთ წლის დასაწყისი და 277-ზე ავედით საბოლოო ჯამში, საიდანაც 180 მილიონი ასე ვთქვათ ქონების მართვის ნაწილია. 2626 აუქციონი არის ჩატარებული. ბატონი სოზარი აქ არ არის და მე ვიტყვი მის მაგივრად 11076 დევნილ ოჯახს უსასყიდლოდ გადავეცით სახელმწიფო ქონება, რითაც რა თქმა უნდა ამ ადამიანებს კომფორტის შეუქმნით და ასევე ვაგრძელებთ საწარმოთა ოპტიმიზაციას 490-დან 190 საწარმოზე ჩამოვედით და აქ კიდე დავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას. სივრცითი მოწყობაზე კოდექსი სამშენებლო და სივრცითი მოწყობის შესახებ საქართველოს მთავრობაზე ატვირთულია და შემდგომში უკვე გადმოგეცემათ თქვენ პარლამენტში, თუმცა აქ ეს კონკრეტული პროექტია, რომელიც ქვეყნის მასშტაბით ითვალისწინებს მრავალ ფენას იმისათვის, რომ ვიცოდეთ თუ როგორ უნდა გავნითარდეთ და პრაქტიკულად ყველა უწყებაა ამაში ჩართული. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ უკვე დამთავრებულ და განხორციელებულ რეფორმას. ეს არის ციფრული მაუწყებლობის რეფორმა. მინდა მოგახსენოთ, რომ ესეთ მოკლე პერიოდში, რა პერიოდშიც ჩვენ ეს გავაკეთეთ, არავის არ გაუკეთებია საერთოდ დედამიწის ზურგზე და მე ამით შემიძლია ჩვენ შეგვიძლია ამით ვიამაყოთ. ჩვენს გვერდზე ქვეყნება პრაქტიკულად ვერ გადაიყვანეს. რატო ეს მნიშვნელოვანი? ორი რაღაცა არის. პირველი არის ის, რომ რეალურად იყო შეზღუდული რესურსი ქვეყნის მასშტაბით, ასე ვთქვათ, გადასახადის გარეშე ტრანსლირების, რომ მომხმარებელს არ გადაეხადა და ჩვენ ეს პრაქტიკულად გავზარდეთ 10-ჯერ, ანუ თუ 7 იყო დღეს 95 SD არხის ტრანსლირების შესაძლებლობაა. მეორე იმის გამო, რომ გაიზარდა ეს მოცულობა, დღეს უკვე თქვენ ლიცენზირება კი არ გჭირდებათ, ავტორიზაცია გჭირდებათ იმისათვის, რომ რეალურად დაარეგისტრიროთ და დაიწყოთ ასე ვთქვათ ტელემაუწყებლობა. თუმცა აქაც ჩვენ დავალდებულები ვართ, რომ გარკვეული ცვლილებები შევიტანოთ კომუნიკაციების შესახებ კანონში და მაუწყებლობის შესახებ კანონში და ამას წარმოგიდგენთ უახლოეს დღეებში. და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ ყველაფერმა ამან მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ 4G ტექნოლოგიებისთვის სიხშირეები გავყიდეთ. რეალურად აი ეს LTE, რომელიც თქვენ გაქვთ თქვენ ტელეფონებში, სხვანაირად ვერ იქნებოდა. 50 მილიონი ლარი მარტო სპექტრული სიხშირის გაყიდვით ავიღეთ და იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, კიდე ერთი რეფორმა განმახორციელოთ ამაზე დაყრდნობილი ტექნოლოგიური ნეიტრალიტეტის, 288 მილიონი შემოვა საბოლოო ჯამში სახელმწიფო ბიუჯეტში. მნიშვნელოვან რეფორმებს, რასაც ჩვენი სამინისტრო ახორციელებს, ეს არის საპენსიო რეფორმა, კაპიტალის ბაზრის რეფორმა, საჯარო და კერძო პარტნიორობის ინსტიტუციური და საკანონმდებლო ჩარჩოს შემუშავება და მცირე და საშუალო ბიზნესის პოლიტიკის რეფორმა. ეხლა ხოლოდ რამოდენიმე ასე ვთქვათ საერთაშორისო რეიტინგს მოგახსენებთ, რომელიც ჩვენი ხელისუფლების დროს ჩვენ წავიწიეთ. ეს არის გლობალური კონკურენტიანობის ინდექსი, სადაც ჩვენ 2012 წლის მერე 11 საფეხურით გავაუმჯობესეთ ჩვენი პოზიციები და მათ შორის 74 საფეხურით გავაუმჯობესეთ საკუთრების უფლების დაცვა და 51 საფეხურით გავაუმჯობესეთ რეგულაციების ეფექტიანობა, რა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მსოფლიო ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი, სადაც ჩვენ ასევე მე 12 ადგილზე ვარ და ორი საფეხურით წავიწიეთ. და ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორია, ეს არის მსოფლიოს მართველობის ინდიკატორი, ეს არის ინდიკატორი, რომელიც ზომავს 18 წლის შედარებას აკეთებს და ამ 18 წლის მანძილზე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი მთავრობა იყო ყველაზე მაღალ რეიტინგული საკუთარ თავთან შედარებით და ჩვენ რეალურად მოვახერხეთ ის, რომ რეგულაციების ხარისხში 14 ადგილი წავიწიეთ, კანონის უზენაესობაში 22 ადგილი წავიწიეთ, კორუფციის კონტროლში 24 ადგილი წავიწიეთ, იქ იყო მთავრობის ეფექტიანობა და იმაშიც წაწეული ვართ და საბოლოო ჯამში ეს არის, ანუ პოლიტიკის რამდენად პოლიტიკურად სწორად აზროვნებს მთავრობა აი ამის მაჩვენებელი. ეკონომიკურ თავისუფლების ინდექსშიც ასევე საკმაოდ წინავართ წასულები, აქაც ჩვენ 11 ქულით ავართ კორუფციის თავისუფლებაში წაწეულები, ინვესტიციებში ვართ 10-ით, მონეტარულ თავისუფლებაში 8-ით და ბიზნეს თავისუფლებაში 1.7-ით და რეალურად უმეტესად თავისუფალ ქვეყნებში ვართ. დიდი მადლობა ჩემო ბატონებო, რომ ამდენი დრო დამითვლით. Yes.